Saakashvili Obama შეხვედრა და შეფასებები საქართველოში. Უამინდობა ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე. Თქვენ უყურებთ ახალამბებს 9 საათზე. Ამ დროისთვის განვითარებულ მოვლენებს გაგაცნობთ ირაკლი ჩიხლაძე. Საქართველოს ეროვნული ბანკი ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსის 2012 წლის 18 იანვრის ნომერ მეოთხე ბრძანებაზე განმარტებას აკეთებს და აღნიშნავს, რომ ბრძანება ეხება მხოლოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს. Პრესაში აურზაური იმის გამოატყდა, რომ ადრე მოქმედი რეგულაცია არავის ჰქონდა წაკითხული. Საუბარია ორ დოკუმენტზე. Უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონზე და აქედან გამომდინარე კომერციული ბანკების მიერ ინფორმაციის მიღების, სისტემატიზაციის, დამუშავებისა და საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურისთვის გადაცემის წესის შესახებ დებულებაზე. 2011 წლის 20 დეკემბრის ცვლილებით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონის მთელ ტექსტში ტერმინი საქმიანი ურთიერთობები დაკავებული პირი შეიცვალა ტერმინით კლიენტი, რამაც განაპირობა კანონის ცალკეული მუხლებისა და მათ შორის მეექვსე მუხლის რედაქციის შეცვლა. Აღნიშნულ კანონშიც და შესაბამისად კომერციული ბანკების მიერ ინფორმაციის მიღების, სისტემატიზაციის დამუშავებისა და საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურისთვის გადაცემის წესის შესახებ დებულებაში შევიდა ცვლილება. Ნათქვამია ეროვნული ბანკის განცხადებაში. ეროვნული ბანკის ცნობით ბრძანება მხოლოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ეხება, განცხადება ცოტა ხნის წინ გავრცელდა. Საქართველოს რამდენიმე რეგიონში უამინდობის გამო გზებზე შეზღუდვებია დაწესებული. Ამ დროისთვის ისევ თოვს დედაქალაქში. Სინოპტიკოსების ცნობით უამინდობა რამდენიმე დღეს გაგრძელდება. Სტეფანწმინდა ლარსის მონაკვეთზე ტრანსპორტის გადაადგილების კუთხით გარკვეული შეზღუდვები წესდება. Რთული ვითარება ნაქერალას უღარტეხილზე. Რაც შეეხება კობი გუდაურის მონაკვეთს, იქ ავტომანქანები გზავ დამცავი გვირაბის გავლით გადაადგილდებიან, ასევე შეზღუდულია მოძრაობა მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ტრანსპორტისთვის რიკოთის უღელტეხილზე. Რაც შეეხება კახეთს ცენტრალურ საავტომობილო გზებზე მთელი ღამის განმავლობაში პრობლემები იყო. Სატრანზიტო მარშრუტით მოძრავი 8 სატვირთო მანქანა საგარეჯოს რაიონის სოფელ ნინოწმინდასთან იყო გაჩერებული. Ბოლო ინფორმაციით დედაქალაქში ისევ თოვს, თუმცა გზებზე პრობლემები თბილისის მასშტაბით არ არსებობს. Უამინდობის გამო დასავლეთ საქართველოში 15000 აბონენტს ელექტროენერგია არ მიეწოდება, ინფორმაცია სადასტურებენ ენერგოპრო ჯორჯიაში. კომპანიის ინფორმაციით ამ დროისთვის ელექტროენერგია არ მიეწოდება სამეგრელოსა და სვანეთის რეგიონების სოფლებს. დაბამესტიაში კი ელექტროენერგიის მიწოდება შეუფერხებლად ხორციელდება. უამინდობის გამო 65000 აბონენტი ელექტროენერგიის გარეშე 29 იანვარს დარჩა. ორი დღის განმავლობაში ენერგოპრო ჯორჯიამ 50000 აბონენტისთვის ელექტროენერგიის მიწოდების განახლება შეძლო. აღნიშნულ პერიოდში გაი თიშა 9 მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი, მათგან უკვე ჩართულია 6, ხოლო ასევე უამინდობის გამო გათიშული იყო 21 ქვესადგური, ჩართულია 11. ენერგოპრო ჯორჯიას ტექნიკური ბრიგადები აღდგენით სამუშაოებს 24 საათის განმავლობაში აწარმოებენ. ძირითადი გათიშვები არის სამეგრელოს სოფლებში და ასევე სვანეთის სოფლებში. მესტიას უპრობლემოდ მიეწოდება ელექტროენერგია. ენერგოპრო ჯორჯიას ტექნიკური სამსახური მუშაობს იმისათვის, რაც შეიძლება დროულად და სწრაფად მოხდეს, თუმცა ისე უამინდობა, ყინვა და ძლიერი თოვლი აფერხებს სამუშაოებს დროს. Ძლიერი ყინვა და გათბობის გარეშე დარჩენილი ხიზნები წერავანის დასახლებაში მცხოვრებ 200-მდე ოჯახს ბუნებრივი აირის მიწოდება შეუწყდა. შესაბამის სამსახურში ამბობენ, რომ ბუნებრივი აირის გათიშვის მიზეზი სოლიდური დავალიანება, რომლის გადახდაზეც დევნილები უარს ამბობენ. მაესტროსთან საუბარში დევნილები აცხადებენ, რომ ისინი მზად არიან მოხმარებული ბუნებრივი აირის საფასური ეტაპობრივად გადაიხადონ. წინააღმდეგ შემთხვევაში დავალიანების დაფარვას ვერ მოახერხებენ, რადგან სტაბილური შემოსავალი არ გააჩნიათ. დევნილების შეთავაზებას გაზის მიმწოდებელი კომპანია მხოლოდ იმ შემთხვევაში ვაში დათანხმდება, თუკი მათ შუამდგომლობას მთავრობა გაუწევს. მარტის თვეში გამითიშეს გაზი, რომ რაც მქონდა დამწვარი, იმის გარდა კიდე მომივიდა 2009 წლის დავალიანება, როდესაც რო არ იყო გადასახდელი, არ უფასო ქონდა. ამზამთარს ჩავრთები, ჩვენი ჩავრთეთ, მოვლენ ისევე დამილუქავენ, მოდიან მილუქავენ და ახლა უკვე დღეს აგე წუთიდან წუთს ველოდები, რომ უნდა ჩამიჭრან. სუჩი კი მოხსნა და წაიყვა. გაზებს ჭრიან, 10 ლარი 20 ლარზე უკვე ჭრიან გაზებს. მე თუ რომც გადაიხოდო, მაინც როზი არ ართავენ ამ გაზებს. უმუშავრობა არის გენზე, დენზე იყო. შეგავათები დენზეც გაუქმეს ეს შეგავათები. ხვალზე ალბათ დენსაც ჩაუჭიან ხალხსა და ჩემიანს იცივე შეხალხი. გადასახადები კონტრის მოდის. 5 ლარის რომ მქონდეს გაზებს ჩაგეჭრიანს, უზა ჩაგეჭრიან და მე ზამთრის პერიოდში არ მინახია რომ კაცი ისიც დევნილი ჩაუჭრა შუქი და დატო სიცივეში მის ბავშვები. ეს არ არსებობს. გასული წლის დეკემბრის თვეში, ესე იგი მოსახლეობას სახელმწიფომ დაურიცხა 50 ლარი დეკემბრის თვის.
აი ეს იყო ბოლო. ამჟამად უკვე თვე დამთავრდა, ჩვენ არავით არის წერილები არ მიგვიღია მთავრობისგან და სამინისტროსგან, რომელიც ეს უფლებამოსილია რომ ამათ დაეხმაროთ ამ გადასახადებით და არაფერის არ მოსულა და ჩვენ ეს თანხები უკვე წლის ბოლო ეს ბილინგი თუ არ დაიკეტა და არ გავისტუმრეთ, ჩვენ უკვე აღარ გვაწვის ეს იტერა კომპანია იტერა გაზ და თუ არ მოგვაწოდა ესე იგი ურჩი გადამხდელიც ისჯება და კეთის ინდისერი გადამხდელიც რასაკვირველია. დევნილები, შუამდგომლობის საკითხს მთავრობა ამ ეტაპზე არ განიხილავს, ამის შესახებ განცხადება კობა სუბელიანმა გააკეთა. მინისტრი განმარტავს, რომ ბუნებრივი აირის მიწოდება მხოლოდ იმ ოჯახებს შეუწყლიათ, რომლებმაც 50 ლარზე მეტი ღირებულების გაზი მოიხმარეს. მინისტრის თქმით, ამ 50 ლარს ყველა ოჯახს სახელმწიფო დახმარების სახით აძლევს. ჩვენ ვხდით 50 ლარს ერთ ოჯახს, იმის ზევით რასაც დახარჯავენ, უკვე ეს მათი გადასახდელია. ჩვენ ყოველთვის შუამდგომლობთ ენერგოკომპანიებთან ოჯახებს, ვისაც გადახარჯვა მოზდის. და პლუს მაგას ვხდით ჩვენ გადასახდელს ვხდით ყოველთვის არ ვაგვიანებთ არც ერთი დღე. თუ წავლენ თანამშრომლობაზე ენერგოკომპანიასთან თვითონ ოჯახები. ქართულმა მხარემ გალის შეხვედრაზე აფხაზეთში დაკარგული ქართველი მღვდელმონაზონის იონას შესახებ ახალი ინფორმაცია ვერ მიიღო. ამის შესახებ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელმა შოთა უტიაშვილმა ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში დღეს გალში გამართული შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისივე ინფორმაციით, დღევანდელ შეხვედრაზე ბოლო პერიოდის მოვლენები მიმოიხილეს, შემდეგი შეხვედრა გალში 29 თებერვლისთვის დაინიშნა. მღვდელმონაზონი იონა აფხაზეთში რამდენიმე დღის წინ გაემგზავრა და მას შემდეგ აღარ გამოჩენილა. მოგეხსენებათ, თავი იყო სასულიერო პირის გაუჩინარების საკითხი. როგორც სოხუმის წარმომადგენელმა ჩვენ გავგვიმართეს, ეს ადამიანი მათ დაკავებული არ ყავთ. შესაბამისად რჩება მეორე ვერსია, რომელიც გატაცებულია და მის გამტაცებლები ეთხოვენ გამოსაწყვეტს. ჩვენ შეგვიძლია სოხუმის წარმომადგენლები, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რათა უმოკლეს ვადაში მოახერხონ მისი დახსნა გამტაცებლებისგან. ჩვენ ოფიციალური ვერსია არ გვაქვს, მოხსნებოდ ჩვენ ამ ტერიტორიას ვერ აკონტროლებთ, თუმცა თუ ჩვენ პირადად ეს გაინტერესებს, მე მგონია, რომ ის გატაცებულია თაღლითების მიერ. მას შემდეგ, რაც ანქვაბი გახდა დე ფაქტო მართველი, მისმა წარმომადგენლებმა არაერთხელ გააკეთეს განცხადება, რომ გადაკვეთის რეჟიმი გამარტივდებოდა, თუმცა სამწუხაროდ საქმე გვაქვს სრულად საწინააღმდეგო სურათთან, ბევრად რთულია დღეს გადასვლა, განსაკუთრებით სატრანსპორტო საშუალებებისთვის, ვიდრე აქამდე იყო. ახლა კი ვაშინგტონი და შეფასებები საქართველოში. ობამა სააკაშვილის საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა შტატებსა და საქართველოს შორის თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება იყო. აღნიშნულ საკითხს ქართველი ბიზნესმენები და ქვეყნის ფინანსთა მინისტრი დიმიტრი გვინდაძე გამოეხმაურნენ. ფინანსთა მინისტრის განცხადებით უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკება ევროკომისიასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების თაობაზე, რაც შეერთებულ შტატებთან ეკონომიკური თანამშრომლობის წინაპირობაა. რეალურად ტენდენცია არის დადებითი, ეს არის ნაწილი ასოცირების ხელშეკრულებისა, რომელსაც დავდებთ ევროკომისიასთან. გარდა ამისა, იცით თქვენ, რომ არის ძალიან დადებითი გზავნილები ამერიკის შეერთებულ შტატებს იმის შესახებ, რომ შესაძლოა განიხილოს ჩვენსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების დადება. ორივეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ეს არის უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილი. ამის გარდა ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ქართულ ბიზნესს შეეძლოს გავიდეს გლობალურ ბაზრებზე. ზოგადად თავისუფალი ვაჭრობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანას ქონდეს კონკურენტული გარემო, ანუ ქონდეს გარემო, რომელშიც შენ შეძლებ შენი პროდუქცია გაიტანო ექსპორტზე. ჩვენ ვიცით, რომ საქართველო პატარა ქვეყანაა, ჩვენ ძალიან ბევრი დიდი მეზობელი ყავს ჩვენს ირგვლივ, ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელსაც იგივეს გაკეთება უნდა. და ამ შემთხვევაში ის, რომ ჩვენი ქვეყანა ამ მხრივ ვითარდება, რაღაცები ნაბიჯები იდგმება, არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ბიზნესი იყოს მეტად კონკურენტუნარიანი. ბიზნესმენი ბიძინა ივანიშვილი საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტების შეხვედრას აფასებს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან შეხვედრა პირადად მიხელ სააკაშვილის დამსახურება არ ყოფილა. ამის შესახებ საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნების ლიდერმა განცხადება ცოტა ხნის წინ გააკეთა. კიდევ ერთხელ აჩვენა მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნისადმი, როდესაც ამერიკის პრეზიდენტმა შესთავაზა და გამოკვეთა, რომ ამერიკა და საქართველოს შორის შეიძლება შედგეს თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობა მომავალში. რა თქმა უნდა, ამას ექნება დიდი მნიშვნელობა მომავლისთვის, განსაკუთრებით იმის შემდეგ, როდესაც ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში
America și Ertebul Statele Prezident Maghi de Vercer, a sabut arom, America, Harsucers, Sakartulos, NATO și Gațevrianibas. Iar mi-a gulit barțeti, NATO, Țevricoaca, Naromeliț, principul la țina unde Gheosan, s-a ținut unde Gopoziția Gacindes, am sabit tânda ca și revit, mă gândesc să ne bat Sakartulos, mă sahleobat, absolut urmărul sub Harsucers, deci eu înțeleg să am bebit NATO și Sakartulos Gațevrianibas perspectiva. Ne gândim, iată de ticații vinți pascal sușili, se zgahaut, patoni sa agașvili. Am și hodra și șeileva, martlăți da vina hod, ragați, cu texti, rodisați Obama concretulat sa agașvili, gulismops, rodisați mas și axenips rom, paton Obama si imediaps, rom sa cartuloși, democratul arcene vizgzit, mohteba, heli suplevis gadacema. Საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილი კაპიტანი კახი კალაძე ვაშინგტონში გამართულ შეხვედრასთან დაკავშირებით განცხადებას Facebook-ის მეშვეობით ავრცელებს. ძვირფასო თანამემამულენო, როგორც თითოეული თქვენგანი, ასევე მეც დიდი ინტერესით ველოდი ვაშინგტონში. ამერიკის და საქართველოს პრეზიდენტების შეხვედრა საინტერესო საუბარი იყო ორ ქვეყანას შორის თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებზე. პრეზიდენტმა ობამამ კიდევ ერთხელ დაადასტურა მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის ნატოში ინტეგრაციის მისწრაფებისადმი. წარსულსა და აწმყოზე საუბრის შემდეგ ამერიკის პრეზიდენტი შეეხო საქართველოში სამომავლო ჩასატარებელ არჩევნებს და ისაუბრა, რომ ჩატარდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რის შემდეგაც მოხდება ხელისუფლების კანონიერად გადაცემა. სიმართლე უნდა ვთქვათ, ამერიკის პრეზიდენტის ეს სიტყვები არის ღია მხარდაჭერა და დადასტურება ქართველი ხალხის სურვილისა, რომ კანონიერად არჩევნების გზით შეიცვალოს არსებული რეჟიმი. დიახ, პრეზიდენტი ობამა დაეთანხმა საქართველოს მოსახლეობის სურვილს და არა კონკრეტულ პიროვნებებს. მან, როგორც ჭეშმარიტმა დემოკრატმა, პრეზიდენტმა პატივისცემა დაადასტურა ადამიანთა ფასეულ ღირებულებებისადმი, რასაც კანონიერება, თავისუფლება და დემოკრატია ჰქვია, ნათქვამია კახი კალაძის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მართველი გუნდის ოპონენტები ფიქრობენ, რომ ვაშინგტონში გამართული შეხვედრა ქვეყნისთვის წინ გადადგმული ნაბიჯია. ახალი მემარჯვენების ერთ-ერთი ლიდერი ამბობს, რომ ობამა სააკაშვილის შეხვედრა საქართველოში ბევრ რამე სასიკეთოდ შეცვლის. თავისუფალი დემოკრატების წევრი ალექსი პეტრიაშვილი კი აქცენტს ობამას იმ ინტერესზე აკეთებს, რომელიც საქართველოში დაგეგმილ არჩევნებს უკავშირდება. ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმებებია მიღწეული, ეს არის გაღრმავება სამხედრო პოლიტიკურ თანამშრომლობის, ეს არის ნატოს შემდგომ ინტეგრაცია, ეს არის თავისუფალი ვაჭრობის კუთხით პოლაპარაკებების დაწყება, თუმცა ეს არის პირობები, რომელზე ჩვენ შევთანხმდით, მაგრამ ამას ყველაფერს წინაპირობა აქვს. Და ეს წინაპირობა ითქვა ასევე, ეს არის დემოკრატიული არჩევნები. ანუ ეს ყველაფერი ჰაერში გამოკიდებული დარჩება, თუ კი უმთავრეს პირობა დემოკრატიას განვითარება ქვეყანაში და ამის ძალიან კარგი მანიშნებელი არის დემოკრატიული არჩევნების და თავისუფალი არჩევნების ჩატარება. ეს თუ არ შესრულდა, ეს ყველაფერი ჰაერში დარჩება. და ეს ამიტომ ხელისუფლება ეფორიაში ჩავარდება, ფორმალური გადაცემა ძალაუფლების ნიშნავს კანონის შესაბამისად სამართლიანი არჩევნების ჩატარებით ერთი ხელისუფლებიდან მეორე ხელისუფლებას გადაცემა ძალაუფლების. Აქ ეს იგულისხმება, არა ის რომ შენ ერთი ვთქვათ სახელი გამოიცვალო, პრეზიდენტი გერქვას და პრემიერი დაერქვა და გააღალბო არჩევნები და არა ისიც რომ ვიღაცას შენ ვერავის ვერაფერს ვერ გადასცემ. ჩემთვის და ახალი მემარჯვენეებისთვის ეს არის საქართველოს პრეზიდენტის შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან და მე მგონი თვითონ ამერიკის შეერთებული შტატებიც მუდმივად ხაზს უსვამს, რომ ის მხარს უჭერს საქართველოს მოსახლეობას, ქვეყანას და არა ცალკეულ პრეზიდენტს. ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, ასევე მნიშვნელოვანი იყო დღეს შექმნილი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ პრეზიდენტ ობამას სიტყვაში ხაზი გაესვა იმას, რომ საქართველოს ელის 2012 წლის არჩევნები და ეს არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფალ და სამართლიან გარემოში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის პირდაპირ მინიშნება იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის მნიშვნელოვანი ამ არჩევნების ასეთ პირობებში ჩატარება. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ ამ შეხვედრას ჰქონდა ძალიან სერიოზული ეკონომიკური ასპექტი და ახალი მემარჯვენეებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ის რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გამოხატანება, რომ ვიმოძრაოთ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების დადების მიმართულებით და ყველაფერი გაკეთეს ამ ხელშეკრულების გაფორმებისთვის. ბარაკ ობამამ, რა თქმა უნდა, ყურადღება გაამახვილა რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რამოდენიმე პერსპექტიულ საკითხზე, მათ შორის იყო თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების დაწყებაზე ფიქრის პოტენციალი, ესე აღნიშნა მან. გარდა ამისა იყო საუბარი, რა თქმა უნდა, საქართველოს თავდაცვის უნარიანობის განმტკიცებაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია.
Hazgas mitmina unishno, quella am sakit his, irtaliam nishnilovan context și trill și ganghilo, saris, sakartolo și dagag milit, amamoli, arceu nebiru, mutandaga și revitați, președinte Maubamo, salsahat agnishna, madloba imistis razgaketa, magram, uagresat nishnilovan jadam, magali molodini aus maspiradat, la Americi și este bulistate bis administrația și sabamisat. Romes arceunebi chatardeba samartlianad da tavisupal garemoshi romlis shedegadats mohteba satanadot gnebavt tavarkvat ofitsialuri gadatsema khelisuplebis im zalistvis romelis gaimarjobs tavisupal da samartlian arceunebshi. Gațilebit upro criticului aghmochta Obama Saakashvili shekhvedris shepasebisas Leiboristuli partiam. Sataopishi specialuri briefingi dres nomer pirvelma Leiboristma Shalvan Atelashvilma gamarta, rogorc partiis lideri ambobs, tetr sakhshi Mikhail Saakashvilis migheba da misi kebadideba sakartvelos sheuraqopa. Da es stumar masmizloba kidev ertkhala da stureps imas rom sakartvelos bedi Washingtonshi tsqveba. Tetr sakhshi sakartvelos sisxlian diktator Saakashvilis migheba აგრეთვე, ჩვენი ქვეყნის დამაქცევრის, განსაკუთრებით კი მისი პოლიციური რეფორმის მიმართ ობამასაგან მიძღვნილი ქებადიდება, ჩვენი სამშობლოს გამოკვეთილი შეურაცხყოფა. აღნიშნულით კვლავ დადასტურდა, რომ ჩვენი ბედი წყდება სწორედ ვაშინგტონში და ვართ არამხოლოდ კოლონია, არამედ ამერიკის კოლექტიური მონები. Შეხვედრაზე Americii prezidenti zgangajgherebuli khelisuplebis formaluri gadabarebis idea nishnavs Saakashvilisa da misgan martuli antierovnuli proamerikuli marioneti zalebis datoebas zalauplebashi ratkmaunda klav archevnebis totaluri gaqalbebis nebadartuli sanktsirebit Americii samkhedro statusisa da NATO-sken strafvis qbadagebul ideata dakanuneba pirdapiri gza Sakartvelos geopolitikur khortsakepat gadaktsevisa და აფხაზეთის ცხინვალის სამუდამოდ არ დაბრუნებისათვის. Სხვათა შორის, ამერიკის პრეზიდენტს ერთხელაც არ უსვენები ამ ტერიტორიების ოკუპაციისა და მათი შემდგომი ბედის საკითხი. Statăpși gamartul Shekhvedras, ministrul Tak Abineti Apaseps, Rogorc dres gamartul Shekhvedraze, Kveqnis premier ministrma ganatsxada, dgevandeli dres Sakartvelo Amerikis Shertebuli Shtatebis Urtiertobashi umnishnolovanesi ikneba. Vaqtobis khelshekulebaze molaparakebis datqebis perspektiva Sakartvelos da Amerikas shoris rat umnishnolovanesi ikneba Sakartvelos ekonomikuri aktivobistvis ekonomikuri tsilisvis shegakhsedebt rom chven ukve davitsqet molaparakeba Evrokavshirtan printsipshi dges soret imarteba ert-erti damtqebi raundi Sakartvelos da Evrokavshiris shoris tavisupal vaqtobis khelshekulebaze molaparakebebze sentrshi perspektivashi tavisupal sheizleba Sakartvelos tsarmovidgnot gakrul savaqtro tsentrat რომელიც ჩამოყალიბდება აზიასა და ევროპას, აზიასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. დღეს ვაშინგტონში პრეზენტაცია შედგება ახალი ციგნის, მსოფლიო ბანკის მიერ დაწერილი ციგნის, რომელიც საქართველოს ეხება, რომელიც თავიდან ბოლომდე აღწერს იმ რეფორმებს, რომელიც გატარდა საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში. ეს შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან არის უმნიშვნელოვანესი ჩვენი ქვეყნისთვის და ისტორიული მნიშვნელობის მქონე. იგი ნიშნავს და იქ მიღწეული შედეგები ნიშნავს საქართველოს გაძლიერებას როგორც ეკონომიკურად, ისე თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით და შესაბამისად საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს ძალიან დიდ პერსპექტივას და დიდ შანსებს და სერიოზულ წინგადადგმულ ნაბიჯს ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი გამთლიანებისათვის. Წარმატებაზე საუბრობს საპარლამენტო უმრავლესობა, ის ვინც პრეზიდენტთან ერთად შტატებში ვერ გაემგზავრა Saakashvili Obama შეხვედრის შესახებ, ტელეეთერისა და საინფორმაციო სააგენტოების მეშვეობით იღებდა ინფორმაციას. მართველი გუნდის შეფასებით, ობამა Saakashvili შეხვედრა მთელი ქვეყნის წარმატებაა. Pirul chitaut briefing-i iqo zalyan saintereso, imtro ar aris khshiri shemtkhova, rodesats prezidentebis shemdeg briefing-ze konkretulad qalibdeba is sakitkhebi, romodes mokhta garpoli shetakhmeba. Da, ეს საკითხები რომ ჩამოთვლილი იყო მათ შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობა და გაფართოება ხასუს თავდაცვის სფეროში სუნარიანობის და უსაფრთხოების სისტემების გაძლიერებას ერთ კრიტიკულად აუცილებელი ჩვენი სახელმწიფოსთვის ამ ფონზე ნატოში გაწევრიანების დაჩქარება და შეერთებული შტატების ხარდაჭერა და აღნიშნა რომ ჩიკაგოს სამიტია ძალიან მალე და ამ სამიტის წინ ამერიკის პრეზიდენტის განცხადება თავისთავად არის ბიძგი ჩვენი შემდგომი დაახლოების და ბუნებრივია თავისუფალ ვაჭრობა და საუბარი თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმება არის მნიშვნელოვანი იმ კუთხით რომ ეს არის
interesis gazda investorebisa tu sakartveloshi pulis chadebis rats nishnobs imes rom vitardeba kartul ekonomika rats nishnobs imes rom unebrio dasakhmebul adamianeta raodenoba izdeba sakartvelo dasakhlda rogoc suverenuli da demokratiuli kveqnis tambeshtavi magaliti regionaluri tvasazrisit მე ვფიქრობ ამ შეფასებას პრეზიდენტ ობამას აღარ სჭირდება დამატებითი კომენტარები და შედეგებიც არის სახეზე როგორც თავდაცვის სფეროში ასევე ეკონომიკური ურთიერთობების სფეროში საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობა გადადის სრულიად ახალ ეტაპზე ეს არის შანსი ჩვენი ქვეყნისათვის ეს არის ახალი იმპულსი ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის და საქართველო აუცილებლად გამოიყენებს ამ შანსს ის რომ ამერიკის შეერთებული შტატები დემოკრატიულობის მართლა აკვანი აღიარებს საქართველოს როგორც დემოკრატიულ ქვეყანას ეს ჩვენთვის ნიშნავს იმას რომ საქართველო დგას წორგზაზე საქართველო უნდა გადადგას ნაბიჯები ამ მიმართულებით და საქართველო ასევე აქტიური იქნება როგორც რეგიონალური ლიდერი საქართველო აქტიური იქნება როგორც პასუხისმგებელი მოთამაშე მსოფლიო პოლიტიკურ სცენაზე პირველი შთაბეჭდილება არის რომ ეს იყო ძალიან წარმატებული შეხვედრა თუ გავითვალისწინებთ იმას რომ წინასწარ პროგნოზირებულ მიმართულებებზეც მიმართულებები მართლაც გამართლდა ძირითადად საუბარი იყო სამხედრო თანამშრომლობის განახლებაზე გაძლიერებაზე ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებაზე და ჩიკაგოს სამიტზე თქვა საქართველოს ნატოში გაწევრიანების საკითხში მხარდაჭერაზე აქვე ამას დაემატა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი პერსპექტივა შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის გაფორმების თაობაზე მოგეხსენება შეერთებულ შტატებს არც თუ ისე ბევრი ასეთი პარტნიორი ყავს სოფლიოში რომლებთანაც აფორმებს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას თუ აღვწერი ეს ციფრი არ აღემატება 17 ეტაპზე დღევანდელ ეტაპზე პრეზიდენტ ობამას მექანიკური შეცდომა შტატების პრეზიდენტმა საქართველოზე საუბრისას ჩვენი ქვეყნის ნაცვლად ჩრდილოელი მეზობელი ანუ რუსეთი ახსენა, თუმცა ეს შეცდომა პრეზიდენტმა მალევე გამოასწორა. ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას და ძალაუფლების ოფიციალურად გადაცემას ვარაუდობს, რაც ბარაკ ობამას თქმით უკვე გატარებულ რეფორმებს განამტკიცებს. საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრაზე ობამამ ორი ქვეყნის ურთიერთობა ეკონომიკის, თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხითაც განიხილა. მივესალმები პრეზიდენტ სააკაშვილს და მის დელეგაციას. ძალიან სასიამოვნო მოვლენა უკვე 20 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა. ვარდების რევოლუციიდან კი 8 წელი. ფიქრობ, რომ საქართველომ უნდა იამაყოს იმ პროგრესით, რაც სუვერენიტეტის დაცვისა და დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობის კუთხით იქნა მიღწეული. პირველი, რაც გავაკეთე, დადებითი შეფასება გამოთქვის სხვადასხვა ინსტიტუტების შექმნისთვის, რომელსაც ადგილი აქვს რუსეთში. საქართველოში მნიშვნელოვანია, რომ უმცირესობების უფლებები დაცული იყოს, პოლიციისა და კანონის კონტროლის, სხვადასხვა ინსტიტუტების მშენებლობის შედეგად არამარტო თანამედროვე ახალგაზრდობა ისარგებლებს უპირატესობით, არამედ მომავალი თაობებიც. მინდა გამოთქვა დიდი კმაყოფილება წარსულში გატარებული ყველა სამუშაოსთვის. ასევე ვარაუდობთ, რომ საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩატარდება. ძალაუფლების გადაცემის შემდეგ კი გატარებული რეფორმები კიდევ უფრო გაძლიერდება. ჩვენ ვიმსჯელეთ, როგორ უნდა გავაძლიეროთ ორმხრივი ურთიერთობები ქვეყნებს შორის. ეს ეხება ეკონომიკასაც. საქართველომ დიდი ნაბიჯები გადადგა თავისუფალი საბაზრო სისტემის შესაქმნელად. თუმცა კიდევ უფრო მეტია გასაკეთებელი. შეერთებულ შტატებს კი სურს საქართველოს დაეხმაროს. ასევე ვისაუბრეთ ქვეყნებს შორის სავაჭრო თანამშრომლობაზეც. როგორ შეგვიძლია სავაჭრო ურთიერთობების გაძლიერება. ასევე ვიმსჯელეთ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმებაზეც. აშკარაა, რომ გასაკეთებელი ძალიან ბევრია, თუმცა უმთავრესია, რომ შეერთებული შტატებიც და საქართველოც მოგებულია, რადგან ჩვენ ვცდილობთ საქართველოში ინვესტიციების დაბანდებას. რაც შეეხება თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებს, მე მადლობა გადაუხადე პრეზიდენტს იმ წვლილისთვის, რომელიც ქართველმა სამხედროებმა ავღანეთში გასწიეს. ეს ხო ნატოს არაწევრი ქვეყნისგან ერთ-ერთი ყველაზე დიდი წვლილი. ჩვენ ვისაუბრეთ, როგორ შეგვიძლია გავაძლიეროთ თანამშრომლობა თავდაცვის სფეროში. ძალიან ბევრი სფეროა, სადაც ერთად მუშაობა შეგვიძლია. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ და ვარწმუნებ საქართველოს პრეზიდენტს, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს მისწრაფებას, გაწევრიანდეს ნატოში. ბოლოს მინდა პრეზიდენტს უთხრა, რომ ვაფასებ დემოკრატიისა და გამჭვირვალობის მის მოდელს, რომელიც არამარტო საქართველოსთვის შეიქმნა, არამედ მთელი რეგიონისთვის. ფიქრობთ, რომ თუ საქართველო მსგავსი პროგრესის მიღწევას მომავალი წლების განმავლობაშიც განაგრძობს, მაშინ სხვა ბევრი ქვეყანა იტყვის, რომ თუ კი ეს საქართველომ შეძლო, ჩვენც მოვახერხებთ ამას. საქართველო იყო გონიერი მოთამაშე მსოფლიოში და სხვადასხვა ფორუმებზე. ასე რომ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მმართველობისა საქართველომ საკმაოდ დიდი ნაბიჯი გადადგა. მომავალში ჩვენ შევეცდებით კიდევ უფრო გავაძლიეროთ უკვე საკმაოდ ძლიერი ორმხრივი ურთიერთობები. ბატონო პრეზიდენტო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ აქ ხართ.
Batonul președinte, ce am tăiat udidesi pativia, ovalur darbași da bruneba. Ce nu udides matliere bascamu, hatat imharda ce risadat zliari, tanem și am vorbit cu romansat, cu ani administrația, dar și ertebul istate, bi hola etap za șemu ktavazeps. Ce mi cu armi stavi su plebistui, smomavlistui, ce ani democratii, sada regionis ganuitarebistui, romelic gadam, spatia, ola mi martulebit. Ce ani matlieri vartrom, harsuce, ce ani smistrafe basnato și gasat eurianeblat. Asta e matlieri vart, imis gamarom, tavdat su sperosi, tanem și am vorbit gagrama pe baskegmot. Da sa cartolotui, tavdat su gadz. Ძლიერებაზე საუბრობ. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილია ჩვენი ერისადმი. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებაზე საუბარი, რადგან ყოველივე ეს ჩვენი ქვეყნის მისამართით ყურადღებას გაზრდის. ეს კი აღმშენებლობის პროცესს მხოლოდ დაეხმარება. დიდი მადლობა ჩვენი რეფორმების შექმნისთვის. Რეფორმების პროცესი არასდროს სრულდება. ეს ცვლილებები კი თქვენი ადმინისტრაციისა და შეერთებული შტატების, თქვენი ხალხის მხარდაჭერის გარეშე ვერ განხორციელდებოდა. Ჩვენ ამას ვაფასებთ. Მიმდინარე წელს საქართველოში საპარლამენტო არჩევნები ტარდება. ძალაში შევა ახალი კონსტიტუციური სისტემა საპარლამენტო მთავრობით. Როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მომავალ წელს საქართველოს ახალი პრეზიდენტი ეყოლება. Ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან დემოკრატია კიდევ უფრო გაძლიერდებოდა, უფრო მრავალფეროვანი პოლიტიკური სისტემა იქნება. Მე გავაგზავნებ თქვენთან ყველა მიმართულებით თანამშრომლობას. Ვერაფერი შეაფერხებს საქართველოს პროგრესისკენ მიმავალ გზას. Ვერაფერი დაგვაბრუნებს უკან კორუფციისკენ, ნაკლებად დემოკრატიული სისტემისკენ. Კიდევ ერთხელ გამოვხატავ ჩემს მადლიერებას. Ამ დარბაზს ძალიან ბედნიერი ვტოვებ. Ჩვენ მივიღეთ ის რისი მიღებაც გსურდა. Ავღანეთის მისიაში საქართველოს როლი ქართულ-რუსული კონფლიქტი დაუშალოდ მიხაილ სააკაშვილისა და ვლადიმერ პუტინის პოლიტიკური ურთიერთობა. Ამ და სხვა საკითხებზე ობამასთან გამართული შეხვედრის შემდეგ უკვე მიხაილ სააკაშვილმა BBC-ის პირდაპირ ეთერში ვრცლად ისაუბრა. It was amazingly good reception. Ეს იყო ყველაზე გასაოცარი შეხვედრა, მათ შორის რაც კი ადრე მქონია. ოვალურ დარბაზში წინა ადმინისტრაციის დროსაც მქონდა რამდენჯერმე შეხვედრა, მაგრამ ამჯერად ჩვენი ურთიერთობა უფრო მაღალ საფეხურზე ავიდა და შეხვედრას უფრო კონკრეტული შინაარსი ჰქონდა. თეთრი სახლი მნიშვნელოვანი გზავნილებით დავტოვე. ის ფაქტი, რომ პრეზიდენტმა ობამამ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების პერსპექტივაზე ისაუბრა მთავარი წინსვლა. შეიქმნა ეკონომიკაზე მომუშავე კომისია და მეორე. Ახალ საფეხურზე გადადის ჩვენი თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროებში. განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობას. Მან ასევე მხარდაჭერა გამოხატა საქართველოს ნატოში მისწრაფებისა და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ეს ძალზე მნიშვნელოვანია, რადგან მისი განადგურების მცდელობა არაერთხელ იყო. ნება მომესით შეგეკითხოთ ნატოს მისწრაფებაზე. კოალიციური ძალების მხარდამხარ ავღანეთის სამშვიდობო მისიაში თქვენი 1000 კაციანი შემადგენლობა მონაწილეობს. თქვენ ერთადერთი ქვეყანა ხართ, რომელიც კონტინგენტის გაზრდას გეგმავს. ეხება თუ არა ეს ნატოში ინტეგრაციის მისწრაფებას? ავღანეთში ჩვენ ერთ ბატალიონს ვამატებთ და მალე იქ 1700 ჯარისკაცი გვეყოლება. მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ მეორე ქვეყანა იქნება, რომელსაც ავღანეთში ასეთი რაოდენობის ძალები ეყოლება. რატომაა საქართველო ასე დაინტერესებული ინტერესებული ავღანეთში უფრო მეტი ჯარისკაცის გაგზავნით? ჩვენი ქვეყანა პოლიტიკური, კულტურული და გეოგრაფიული თვალსაზრისით ევროპული ქვეყანა გახლავთ. ჩვენს პარტნიორობას ამერიკასთან უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი სამხედრო ძალების მომზადების დონის ამაღლება. ისინი კარგები არიან და ეს ჩემი სიტყვები არ არის. რამდენიმე ამერიკელ მეთაურს ვესაუბრე და ჩვენს ჯარისკაცებს ყველა აქებს სამწუხაროდ დანაკარგიც ჰქონდა. მოდით ახლა ვისაუბროთ იმ მნიშვნელოვან დღეზე, რომელიც თქვენ არც თუ დიდი ხნის წინ ხვდებით. Მე საქართველოსა და რუსეთს შორის ომს გულისხმობ. ნებისმიერ ამერიკელს საქართველოს შესახებ რომ კითხო, სწორედ ამ მომენტს გაგიხსენებთ. მოსალოდნელია, რომ პუტინი რუსეთის მომავალი პრეზიდენტი გახდება. ამ ფონზე როგორ გრძნობს თავს საქართველოს მოსახლეობა? ჩვენი ტერიტორიის 20% დღემდე რუსების მიერ არის ოკუპირებული. ეს ევროპარლამენტმა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანამაც აღიარა. 9 მილიონზე მეტ ადამიანს საკუთარ სახლებში დაბრუნების საშუალება არ აქვს და ფაქტობრივად ეს ადგილები ცარიელია. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობაა, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ცვლილებები მიმდინარეობს თვით რუსეთშიც. ჩვენ ვხედავთ, თუ რა ხდება მოსკოვში. მიხაილ სააკაშვილმა ობამასთან გამართული შეხვედრის შემდეგ პირველი კომენტარი ჟურნალისტებისთვის თეთრი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე გააკეთა. ობამასთან სტუმრობამ ყოველგვარ მოლოდის გადააჭარბა აცხადებს საქართველოს პირველი პირი. მე რამდენად ვარ ამ ოვალურ კაბინეტში, თეთრსახლში და მინდა ვთქვა, რომ ყველა წინა შეხვედრა იყო კარგი, მაგრამ არასდროს ამდენი კონკრეტული შედეგები დატვირთული ჩვენ ამ კაბინეტიდან არ გამოსულართ. და თან იმ მომენტში, რომ მე როცა საქართველოსთვის ის იყო ძალიან მნიშვნელოვანი.
kerzot tkuen moisminet ra tkva prezident Obama chven saubrot imaze rom shemkom ახალ დონეზე ავწიოთ ჩვენი თანამშრომლობა თავდაცვის სფეროში და იცით რომ თუ წინა წლებში ეს იყო საუბარი მხოლოდ ვთქვათ ანტიტერორისტულ ოპერაციებზე ან ჩვენ ერთორ მონაწილეობაზე ავღანეთის ოპერაციაში ან ერაყში საუბარია იმაზე რომ ამერიკასთან ერთად ვითანამშრომლოთ საქართველოს საკუთარი თავდაცვის განვითარების საკითხებზე ძალიან კონკრეტულად ჩვენ გავაგზავნებთ ამ თემებზე მუშაობას ძალიან კონკრეტული შეხვედრები დაიგეგმა და ეს არის ახალი უფრო მაღალი დონე ჩვენი თანამშრომლობის სამხედრო უსაფრთხოების სფეროში. მეორე საკითხი, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ეს არის ის, რომ პრეზიდენტმა ობამ გამოაცხადა, რომ სად არის რომ ხარი დაუჭიროს ახალ ფორმატს ეკონომიკური თანამშრომლობის, რაც ნიშნავს ასევე პერსპექტივას ამერიკასა საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების. თეთრ სახლში გამართული შეხვედრის შემდეგ გარკვეული კამათი გამოიწვია ობამას მიერ ნათქვამმა სიტყვა ფორმალურმა. აღსანიშნავია ისიც, რომ ვაშინგტონში დასრულებული შეხვედრის შემდეგ თარგმანის ორი ვერსია გავრცელდა. ვარაუდობთ, რომ საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩატარდება, ძალაუფლების ოფიციალურად გადაბარება მოხდება, რაც ჩემი აზრით უკვე გატარებულ რეფორმებს განამტკიცებს. აღნიშნულ თემას უკვე გამოეხმაურა როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ასევე საპარლამენტო უმრავლესობა. თავისთავად მოდით ზოგადად რასაც რაც იყო არჩევნებთან დაკავშირებით მე იმის შესახებ შემიძლია გითხრათ. პრეზიდენტმა ისაუბრეს ყველა სხვა დემოკრატიულ რეფორმაზე და შეგიძლიათ ნახოთ ეს განცხადებები, გავიმეორებ სრულადაც და თუნდაც ეს ამონარიდიც, ხო? საქართველოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ გააგრძელებს დემოკრატიული რეფორმის გზით სვლას და რა თქმა უნდა ხელისუფლება მხოლოდ დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნების გზით იქნება არჩეული. თუ გინდათ კიდევ უფრო განვარცხოთ, როგორც გითხარით, ნებისმიერი ხელისუფლება არჩეული იქნება დემოკრატიული არჩევნების გზით. ამასთან ერთად საქართველოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ საქართველო გადადის პრინციპულად ახალ მოდელზე, სადაც პარლამენტს გაცილებით დიდი როლი ექნება და ამ თვალსაზრისითაც მომავალი საპარლამენტო არჩევნები ძალზედ მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება. ამამ ძალიან არა საქართველო არის ლიდერი რეგიონისა დემოკრატიული განვითარების მხრივ, რომ სხვა ქვეყნებისთვის არის ეს მაგალითი და თუ საქართველოს შეძლო სხვა ქვეყნებს შეძლებენ, ასე იტყვიან სხვა ქვეყნებში საქართველოს მაგალითით, რომ ქართველების არამხოლოდ დღევანდელმა მომავალმა თაობებმა უნდა იამაყონ იმ ცვლილებებით, რომელიც საქართველომ განიცადა ვარდების რევოლუციის მერე, რაც შეეხება ინსტიტუციონალურ მშენებლობას და დემოკრატიული გამჭვირვალე სახელმწიფო სტრუქტურების მშენებლობას. ეს არის მართლაც ძალიან დიდი შეფასება თავისუფალი სამყაროს ლიდერის მხრიდან და ამ კონტექსტში, ამ ფონზე, რა თქმა უნდა, კონკრეტული შედეგები, ეს არის მუშაობის დაწყება თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე, ჩვენ მივიღეთ სრული მხარდაჭერა დემოკრატიული პროცესებისა საქართველოში, მათ შორის და მოლოდინი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისა. და ეს დისკუსია, რომელიც თქვენ კითხეთ, მე სხვანაირად არ იმარტება, არასოდეს და არც ერთ შემთხვევაში ამერიკის მხრიდან თუ არა მხარდაჭერა დემოკრატიული სამართლიანი არჩევნებისა. ამერიკა არ არის საბჭოთა კავშირი და იქ საქართველოს რაიონის რაიკომის დივანს არავინ არ ნიშნავს. ამერიკა ხალხს უჭერს დემოკრატიულ სამართლიან გამჭვირვალე არჩევნებს. ეს ასე იყო ყოველთვის, ასე იქნება მომავალში და ქართული ხალხი განსაზღვროს, რა თქმა უნდა, ვის გადაეცემა შემდგომში მანდატი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიზნეს ფორუმზე შეხვედრა რადისონში გაიმართა, რომელსაც 170-ზე მეტი ბიზნესმენი დაესწრო. ფორუმზე ნიკა გილაურმა ქვეყნის ეკონომიკური ვითარება შეაფასა და კერძო სექტორს სავარაუდო პრობლემებზე დეტალური ინფორმაციის მიწოდება მოსთხოვა. შეხვედრა სავაჭრო-სამრეწველო პალატის ორგანიზებით გაიმართა. დღესაც საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო, მოვყევი 2011 წლის ეკონომიკური მონაცემების შესახებ, იმ გეგმების შესახებ, რაც გაგვაჩნია 2012 წელს და თუ და ის პრობლემების შესახებ, რაც შეიძლება ქონდეს კერძო სექტორს მომავალი წლების განმავლობაში. ასევე პოტენციალი, რაც არსებობს და რისი განვითარება იქნება, ასე ვთქვათ, მომგებიანი ჩვენი აზრით კერძო სექტორისთვის. ეს რისკები, რაც მაკროეკონომიკური რისკები არსებობდა ქვეყნის, რეალურად მატერიალიზებული არის უკვე. ეს 2008, 2007, 2008 წლებში მოხდა, ხოლო ის პოტენციალური ზრდა, რაც ქვეყანას გააჩნია, აი ეხლა იკვეთება და რეალურად ეხლა ვხედავ. პრემიერი ესაუბრება ბიზნეს თუ რა ეკონომიკურ პერსპექტივებს ხედავს მთავრობა, რომელ სექტორებში სად რა ინვესტიციას ელოდება, როგორ მიმდინარეობს საერთაშორისო ეკონომიკაში მოვლენები, როგორ შეიძლება ისინი აისახოს ქართულ ეკონომიკაზე. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ბიზნეს ეხმარება, რომ უკეთესად დაგეგმოს თავიანთი შემდგომი
თავე მუშაობა სწორედ 2012 წლის განმავლობაში უკეთესად ემუშავონ თავიანთ პარტნიორებს, ეს რა თქმა უნდა მათ შემდგომში უკვე უადვილებთ ინვესტიციების მოზიდვას და თვითონ პალატისგან ისინი მოისმენენ უკვე პრეზენტაციას განახლებულ პალატის თაობაზე, იმ სამი ძირითად მიმართულების თაობაზე, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, ეს გახლავთ ნეტვორკინგი, ბიზნესების ერთმანეთთან დაკავშირება, ინვესტორების მოძიება მათთვის, ეს გახლავთ თავრობასთან დიალოგი. ზოგადად ის სავაჭრო სამრეწველო პალატა კაცეთ აქტიური გახდა, ახალი პრიორიტეტები აქვს, ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რასაკვირველად ბიზნესმენებისთვის თანამშრომლობა სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არის მნიშვნელოვანი. Თბილისის 172 სკოლიდან გათავისუფლებული პედაგოგების მოსამზადებელი სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლოში დღეს შედგა. 8 მასწავლებელი სამსახურში დაბრუნებას, საშუალებო და სახელფასო დავალიანების გაცემას ითხოვს. 172 სკოლის მასწავლებლები აცხადებენ, რომ მათთვის სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი არ აუხსნიათ. ადვოკატ გედევან ფოფხაძის თქმით, მასწავლებლები სამსახურიდან მათი პოლიტიკური შეხედულებების გამო დაითხოვეს. Ბოლო პედაგოგიურ საბჭოს ხდომაზე დირექტორის მოვალეობა 172 საჯარო სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა ელისო დოლაკიძემ 9 მასწავლებელს გამოგიცხადა მადლობები პირად საქმეში შეტანი და გვისურვა წარმატებები მომავალი სასწავლო წლისათვის. სასწავლო წელი ფაქტიურად უკვე დამთავრებული იყო, ყოველგვარი მუშაობა უკვე დამთავრებული იყო და 19-ში დაგვიბარა მან და გამოგვიცხადა, რომ ჩვენთან წვეთდა შრომით ურთიერთობას. საფუძველი, ესე იგი, ამ განთავისუფლებას საფუძველი არ აქვს. ცოტა ხნით ადრე სანამდე გაუშვებდნენ, დირექტორმა აიძულა ისინი რაღაცა სხვადასხვა საშუალებით, რომ დაეტოვებინათ პროფკავშირები. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი ფაქტია. ჯერ ამ ხალხს იყოლიებენ და ერთ-ერთი მათგანი 20 წლის მანძილზე იყო პროფკავშირი სასკოლო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ჯერ იყოლიებენ პროფკავშირიდან წასვლაზე და ამის მერე უკვე უშვებენ სამსახურიდან. დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლომ კორუფციული გარიგების ბრალდებით დაკავებული კახა კუჩმანიძის საქმე განიხილა. ბათუმის მერის გამწვანებისა და დაგეგმარების უფროსი კახა კუჩმანიძე ორი თვის წინ ფულის აღების ფაქტზე დააკავეს. პროკურორ რამაზ შავაძის მტკიცებით კახაბერ კუჩამიძემ 2011 წლის სექტემბერში შეპესე კარჩხალის დირექტორს რომან კირკიტაძეს ტენდერში გამარჯვების სანაცვლოდ 20,000 ამერიკული დოლარი გამოსცალა. პროკურორის განცხადებით საქმეში არსებობს როგორც სატელეფონო, ასევე აუდიო მასალები, თუმცა დღეს პროცესზე მტკიცებულებები არ წარმოუდგენია. კახა კუჩმანიძის დაცვის მხარე ბრალდებას არ აღიარებს. სასამართლო პროცესის ძირითადი განხილვა ორი კვირით გადაიდო, დაკავებულს ორიდან 4 წლამდე პატიმრობა ემუქრება. საპროცესოდან შეთანხმებასთან დაკავშირებით მოლაპარაკება მიმდინარეობს ბრალდების მხარესთან. რაც შეეხება დღევანდელ სასამართლო პროცესს, ბრალდების მხარემ და დაცვის მხარემ წარმოთქვა საპროცესო კოდექსის გათვალისწინებული შესავალი სიტყვები და სლომამ მტკიცებულებათა გამოსაკვლევად გადაიდო 16 თებერვლისთვის. საიას სამართლიანი არჩევნებისა და საერთაშორისო გამჭვირვალობის ინიციატივით დღეს გორში დემოკრატიის ჩართულობის ცენტრში. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილი ცვლილებების შესახებ ისაუბრეს შეხვედრას ოპოზიციური პარტიებისა და რეგიონში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სამართლიანი არჩევნები და გამჭვირვალობა საქართველო ამზადებენ განცხადებას ვენეციის კომისიაში, შესაბამისად განცხადებები და შეხვედრები კეთდება ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებსა და საელჩოებთან და ასევე ვაპირებთ ფართო, ესე ვთქვათ, საინფორმაციო კამპანიებს იმისათვის, რომ საზოგადოება უფრო მეტად იყოს ინფორმირებული. არის მისაღები გარკვეული მუხლები, ზოგადად ქვეყნის პოლიტიკური მყარი სიტუაციის გარანტიის თვალსაზრისით, რომ შეზღუდვები იყოს პოლიტიკურ პარტიებზე, ეს აქამდეც უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ ის, რომ პოლიტიკურ არენაზე სხვა ასეთი ბიზნესმენის შემოსვლის დროს იღებ ასეთ კანონს, ჩდება სერიოზული ეჭვი, რომ ამ კანონის მიღებას უძღვნი, თქვათ, რომელიმე პოლიტიკურ პარტიას კონკრეტულად, მაგრამ არა კონკრეტულად, თლიანად პოლიტიკურ სპექტზე არის გათვალისწინებული ეს კანონი. არის სერიოზული ხარვიზები და ამაზე ალბათ იქნება სერიოზული მსჯელობა. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ რამენაირად მოსახლეობა გაიყვანოს ქუჩაში არჩევნებამდე, რომ ისო გაიშვიროს ხელი და ამ რევოლუციით თვითონ თავის მოედანზე გადაგვიყვანოს, მაგრამ ეს ნამდვილად არ მოხდება. 2012 წლიდან იუსტიციის უმაღლეს სკოლაში სწავლება ახალი პროგრამებით გაგრძელდება. ამის შესახებ უზენაესის სასამართლოს თავმჯდომარემ კონსტანტინე კუბლაშვილმა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან საუბრისას განაცხადა. მისი თქმით, ახალი მეთოდი ხელს შეუწყობს არა მხოლოდ მომავალ, არამედ მოქმედ მოსამართლეებსაც. ჩვენ გინდა, რომ მათ ძალიან კარგად იცოდნენ, თუ რა არის ჩვენი პრიორიტეტები
და ეს სემინარები დაგეგმილი ამ მთელი წლის განმავლობაში ყველა მოსამართლისათვის უკვე ცნობილია, მაგრამ მინდა რომ მათაც იცოდნენ, იმიტომ რომ მათი რჩევები და მათი მათთან კონსულტაციები უფრო კარგ შედეგს გვაძლევს. ჩვენ გვინდა შევთავაზოთ, რომ აი ეს იქნება მთავარი და შეიძლება მერე მათგან მივიღოთ დამატებით დაფინანსება, დამატებით რამდენიმე სემინარის ჩატარება იმ პრიორიტეტულ საკითხებზე, რასაც თვითონაც თვლიან ასევე პრიორიტეტულად. Seminari Europei Sahelului, რომლის სახელწოდებაა საქართველოს როლი ავღანეთის სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში. Seminari NATO-ს სამოკავშირეო ოფიცერმა კავკასიის რეგიონში ვილიამ ლახუმ ჩაატარა. Შეხვედრაზე განხილული იქნა ავღანეთში არსებული მდგომარეობა, მოკავშირეთა კონტრტერორისტული ძალების სამომავლო გეგმები და პერსპექტივები. Temele განხილული იქნა საქართველოს და ავღანეთის ურთიერთობაზე, მიმდინარე პროცესები, საქართველოს როლი ISAF-ის ოპერაციაში და ზოგადად საქართველოს როლი ავღანეთის როგორც სახელმწიფო სამოყალიბების პროცესში. ატლანტიკური ხელშეკრულების ახალგაზრდული ასოციაცია მიზნად ისახავს ნატოში ინტეგრაციის ხელშეწყობას და ამ პროცესში სამოქალაქო საზოგადოების როლის გაზრდას. სწორედ ამას ემსახურება მსგავსი ტიპის შეხვედრები, რომელსაც ასოციაცია პერიოდულად სისტემატურად მართავს. დღეს ჩვენ ხვდებით ახალგაზრდა იურისტებს, რაც ქართულ საზოგადოებასთან ურთიერთობისთვის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. საუბარი სტუდენტებთან ძალზემ მნიშვნელოვანია, რადგან ისინი ამ ქვეყნის მომავალია. Დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოსა და ნატოს ურთიერთობებზე, ასევე საქართველოს როლზე ISAF-ის პროგრამაში. Folkloris სახელმწიფო ცენტრის საგამოფენო დარბაში ცნობილი ქართველი პოეტის ეთერ თათარაიძის ლექსების წიგნის 100 ლექსის პრეზენტაცია გაიმართა. ეთერ თათარაიძე პირველად 1979 წლის 14 აპრილს საქართველოს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაში ხალხური პოეზიის პირველ საღამოზე წარდგა მაყურებლის წინაშე. მისი პოეზია დიალექტზეა შექმნილი, პოეტმა თავისი პოეზიის ენად თუში ტომის საშინაო სალაპარაკო კილო აირჩია. Ar მოიცავს ერთ პერიოდს ნამდვილად, მოიცავს და შეიძლება დასაწყისი რაღაც ნიმუშებიც მოხდა და მოხდა დაუშვათ სულ რაღაცა თვეების წინ დაწერილი ბოლო ლექსებიც. Ისე რომ ძალიან ჭრელია შიგნით დრო ამ ლექსების შექმნის, თუ შეიძლება ესე ითქვას. ეთერ თათარაიძის 100 ლექსი არის ჩვენი სერიით 100 ლექსით გამოცემული ახალი ტომი. Ნამდვილად გამორჩეული ამ სერიაში, იმიტომ რომ ესე დავარქმევთ, ეს არის წიგნი თუშური აქცენტით. ქალბატონ ეთერის წარმომავლობიდან გამომდინარე და მისი ლექსებიდან გამომდინარე. Წიგნის პრეზენტაცია გადაწყვეტეთ, რომ მომხდარიყო ფოლკლორის ცენტრში, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში, იმიტომ რომ პირველ რიგში ქალბატონი ეთერი აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თანამშრომელია და ასევე შინაარსობრივადაც ზუსტად დაუკავშირდებოდა. Საქართველოს 21 წლამდე ფეხბურთელთა ნაკრების მთავარ მწვრთნელად ალექსანდრე ჩივაძე დაინიშნა. 19 წლამდელთა ნაკრებს კახა კაჭარავა გაწვრთნის, ხოლო 17 წლამდელების თავკაცი ნოდარ აკობია იქნება. ამის შესახებ მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა განაცხადა. დროებით სოსო ჭედია იყო ახალგაზრდულ ნაკრებში, იყო მაგაზე ლაპარაკი, რომ ახლო დღეებში დაინიშნებოდა, ну, ცოტა გაგვეწელა, რამდენიმე თვე ჩატარდა ის თამაშები და საბოლოო თემურისთან ერთად ჩვენ ბევრი ველაპარაკეთ, უკვე თვეზე მეტია ველაპარაკებით საშა ჩივაძეს, გადაწყვეტილება საშა მიიღო და ჩვენ გამოვაქნეთ. Რაც ეხება 19 წლიან და 17 წლიანებს, იცით რომ ჟორჟიკაშვილი, რომელიც იყო იმ 19 წლიან ნაკრების მთავარი წნელი, დღეს წარმატებით მუშაობს რუსთავის ოლიმში, ამიტომ ეს ადგილი იყო თავისუფალი. დაინიშნა კახა კაჭარავა და რაც ეხება 17 წლიანებს, იცით რომ ბოლო შედეგი იყო ძალიან ცუდი, ამიტომ გელა შეყილაძესთან ხელშეკრულება შეწყდა 31 დეკემბერს და დაიდო ახალი შეკრულება ნოდარ აკობიასთან. მწვრთნელისათვის მისასალმებელია და საპასუხისმგებლოა, რომ მუშაობს ჩვენი ეროვნული ნაკრების მთავარწმინდად. სამეცნობრო ნაკრების თავმჯდომარედ მე ამ ბავშვს ძალიან კარგად ვიცნობ, იმიტომ რომ მქონდა ამ ფეხბურთელებთან შეხება, რა თქმა უნდა სამუშაო ბევრია, სელექცია ბევრია, ისე რომ ერთჯერობით ჩვენართ მზადების შენების პროცესში. ჩემი აზრით ძალიან ცირე დავრჩა ჩემ მზადებისთვის, ამიტომ პირდაპირ შეკრებაზე ვაპირებ წასვლას, რომ ამიდენმე შეგვირჩელა უბრალოდ ხელი. მაგრამ ალბათ ამ დღეებში ჩვენ ზუგდიდში ვიმგზავრებით შეკრებაზე, რომ პირველი ნაბიჯები მომზადებისგან გადავდგათ.